საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო და კვლავ საღამო უკვე 10 სექტემბერი და 19:45 მანიშნებელია იმისა, რომ ჩვენ საქართველოს ეროვნულ ატარის ონლაინ პლატფორმაზე ვიწყებთ ყოველდღიურ გათამაშებას. 1846 წელს უნდა გადავიდეთ და გავიგოთ ერთი ამბავი. იმ წელს ამ დღეს ელიას ჰოუიმ დააპატენტა და მიიღო ოფიციალურად პატენტი რისი და საკერავი მანქანასი. და მინდა გითხრათ, ამის მერე დაიწყო კერვა და კერვა. მოკლედ დღეს საკერავი მანქანის პატენტის დღე არის და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით მეგობრებო, ვიწყებთ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2516 ტირაჟს 171 000 ლარზე მეტი რომ არის ჯეკპოტი. აბა ვნახოთ რა მოხდება დღეს. საღამოს 3 2 1 ჩვენ დავიწყეთ ლოტოტრონ. აბა შენ იცი, შეგაქებთ არ მოდის ოქროს ბურთი, არ შეგაქებთ მაინც არ მოდის ოქროს ბურთი, მაგრამ დღეს გვინდა აუცილებლად ოქროს ბურთი და ძალიან მაგარი იქნება დღეს თუ გავათამაშებთ ჯეკპოტს, იმიტომ რომ 171 000 ლარზე მეტი არ არის ურიგო თანხა. დამეთანხმები შენც და დამეთანხმები თქვენც, ვინც ელოდებით 2516 ტირაჟს. და პირველი ბურთი ჩვენთან ჩამოგორდა და იგი არის 6. ექვსმა გახსნა დღევანდელი ტირაჟი და ველოდებით მეორე ბურთს. ოქროს ბურთი ლოტოტრონ, ოქროს ბურთი. ოქროს ბურთი. ოქროს ბურთო, შენც იომე, იბრძოლე, აბა, ჰე. დედა, რამდენი ხანი გაგრძელდა ეს? 29-მ იმარჯვა, მე მგონი. შორიდან ასე ჩანდა. არის თუ 26? არა, 29, მართალია, 29-მ იმარჯვა და მეორე ბურთი არის 29. 6 და 29 უკვე გვაქვს მესამე ბურთის ჯერია და 20-იანებში ვართ კვლავ და 27. 27 არის მესამე ბურთი. უკვე სამი ბურთი გვაქვს მეგობრებო. დარჩა ორი ბურთი, მაგრამ აქ შუალედში კარგი იქნება. ჰე, მიდით ახლა. ოქროს ბურთი, ოქროს ბურთი. ნუ აი ეს ბურთი შორიდანვე ჩანს და მანიშნებელია იმისა, რომ რვიანი მოგორავს და დიახ, მოგორდა და ჩამოგორდა რვიანი მეგობრებო და აი ახლა ველოდებით, ან არა, უცებ, კვლავ ოციანებშია და რადგან 29 არის, მისი მსგავსი ალბათ 26 იქნება. დიახ, 26 არის ბოლო ბურთი და დაასრულა მან საბოლოო კომბინაცია და ჩვენ გადავიმეოროთ. რაღა თქმა უნდა, წავედით. 6, 29, 27, 8 და 26. აი ესეთი კომბინაცია გვაქვს დღეს და ვნახოთ აბა სანამ შედეგები იქნება ლოტო.გ მეგობრებო, აუცილებლად და არ დაგავიწყდეთ ისე სხვათა შორის ჩვენი YouTube არხის გამოწერას, დიდი ხანია YouTube არხიც არ გვიხსენებია. დიახ, ლოტო.გ მეგობრებო, აუცილებელი საიტია თქვენი გართობის, კაი განწყობის და რაც მთავარია, თუ ონლაინ გაქვთ ხოლმე ბილეთების შეძენის სურვილი, მანდ 5.35 ოქროს ბურთი და 6.42-ის ბილეთებსაც შეიძენთ ლოტო.ჯ. აბა ვნახოთ რა შედეგებით დავასრულეთ 2516 ტირაჟი, 671 გამარჯვებული, მეხუთე, მეოთხე კატეგორია თავისთავად და მესამეში ერთმა თქვენთაგანმა იმარჯვა და 331 ლარიც დაისაკუთრა. ასეთი ამბავი იყო დღეს. აბა ვნახოთ რა მოხდება ხვალ. ყველას მოგება.